Politikuri partiebistvis ათი შემოწირველის დაღადაღებული ქონების აუქციონზე გატანა დღეიდან იწყება. Politikuri partiebistvis დაუსაბუთებელი წარმომავლობის თანხების გადარიცხვის მოტივით 17 პირის წინააღმდეგ სამართალ დარღვევათა ოქმებით აუდიტის სამსახურმა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა, რომლის გადაწყვეტილებითაც 17 პირი გადარიცხული თანხების 5 მაგიოდენობით აჯარიმდა. დაგისრებული ჯარიმის გადაუხდელობის გამო პირებს ქონება დაუყადაღეს, ქართული ოცნება მყიდველს თავშეკავებისკენ მოუწოდებს და აცხადებს, რომ არსებული ქონება უკანონოდ გადის აუქციონზე. როცა დამიბარეს კონტროლის პალატაში, მაშინვე ვუთხარი, თუ რაიმე დამატებითი ცნობები საჭირო იქნება ჩემი შემოსავლების დადასტურების შესახებ, მე მზათა როგორ წარმოგიდგინო. კი ბატონო, აუცილებლად დაგირეკავთ. ფაქტის წინაშე აღმოჩნდით, ღამის 12-ის ნახევარზე დაგვირეკეს, მოვიდა პოსტის წარმომადგენელი, გადასცა ჩემს მეუღლეს დოკუმენტაცია და დილით უკვე მეორე დღეს შაბათს, ეს იყო პარასკევს, ჩანიშნული იყო სასამართლო პროცესი 4 საათზე შაბათს. მისი შემძენი უნდა იყოს ინფორმირებული და ჩვენ ამას ვაცხადებთ ღიად, რომ იქნება არაკეთილ სინდისიერი მყიდველი. ამიტომ ჯობია თავი შეიკავონ ამ ქონებების შესყიდვაზე, რადგან როდესაც სამართლებრივი ქვეყანა იქნება, სულ მალე საქართველოს ჩამოყალიბება სამართლებრივ სახელმწიფო და იქნება ამ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო, ამ ქონებებს მისი მესაკუთრეები კვლავ უკან დაიბრუნებენ.